Մոգեսանովի թե ես ամխետ իսկար ես խորգույ որի գադաց եմ ու իրիս ակցենտի մետ եմ ույն ես արի ձյովար, դղեոնդերի չոն իսաս ավրոթե եմ աշեղ է բա ախալ իրուն ու պարկցրոմ ու ծանցխը ջովախը չի իկնել, բա դացվում տերիտորի է բիսակ ենտով, ծանցխը ջովախը չի երուշետ իսեր ու պարկցքնիս դաշե իկնել ու կոյս պարկի, դա տերիտորի է սմույից ավս պարկի դա ագիգմը բիարսելովս էր ամա էրում ուլի պարկիս կանսավույթար է բլատ, համզես ասովոտ գերթեք ու պարկիս դիրեկտորին նուկ զարխուցի շվիլի, մոգեսանովիտ բատանան նուկ զար կիտեղերտխալ, մանդու մեջ այդեսպիս. Մոգեսանովիտ, մոգեսանովիտ Բատանանդուկ զարագործից տերուշետիս վարկի իրոմելից եղլշեիք ունա թերտմետի ատաս սամս ոտխունզող ուտեկտարս մույիցոս դա ռոգործ սարագենտու այնանսես միս կանսավիտրավ է բատ միշնորովանի գեկմեմից տարիս աղայիք Երուշատի սերունուլի պարկիս դարսեմի թուսունով խոպիտի իկրամ աղնիշնու տերիտորիած է ասեմուլի բիողրավար պերումներմիս դացվաղ պիրոզիչին ախնողնդա։ Պարկիս շետ միսադա վարդիշ է սախեպ կանում պրոյեկտիս ինձիատորի հեկտարի, ասպիտիս ադախակցիքիս մումից բալդեց պարգլեպշի ասպովս տերիտորիա, շեսաբամիսի կարնում պրոյեկտիս ինձիատիվա որիատասոցիս չուտատի միս տարետքինա սակարտորուս պարլամենց դա, ձալաշի շեղիտա որիատասոցիս պրոցես է բարաց պարկիս չամուղալի բեպասեղ է, բաս այնտերեսով այդապսի համժամատ սա օրգանիսացիո սակիտխեմ։ Սա օրգանիսացիո սակիտխեմ համժամատ ուպ է չամուղալի բտաչյունի ադմինիստացիա, պունկցիոնիրը բա Այս սում տարմոտ է ավարդատի սարեմ շտումելի մեկախլավարդ տացուս ուպրոսիա, արիս որի ուպրոսի ռեինջերի դա դարմցենի։ Բատանդուկ զարոգործ սա ագենտոսեց էր, դա ախլոգիտ այդ էքսմետի աշտատի իղո գատվալիսին է ուլի, ապատ չենտեք մողթտեպա, ամդանար չենի այպսի է դեմինիս դամանդրվա։ Հանամշոմ էլ թա հառավուդենով ադա այդ դեղա սակմիս սպերով դա սակմիանությանց։ Ամժաված թուկ ակտուկ է շերչը ուլի, թպած սատ մողթտեպա սա ինպարմացիո ծենտրիս գանտավսեպա այն Ասոտկոտ գոնիս զիևեմի շենտեք դասապրոյում կանխործիր է պլիխո դապրոյկտեմիտի սամուշելում, ուշ է իչովուկ այս տերիտորիա։ Իվատոնը մոգարսենև, ադմինիստրածիուլի շենովա անում մովալի տվիդանի գերմովա ուրավելիս ուբանին գուակստա, գուակստ ծխալցվիլիս ուբանին։ Կավիստավատ ակխծ մոյցղովա սարի ինջերոյբի, հարիս Սամոմավլով դագեք միլի ուբ է թիտոնտղեշի բիլիկ է բիս մոյցղովա տորիստուլի մարսուտեղի, Սամոմավլով ասետուկա տգիս գատմոբարեպա, տերիտորիս գատմոբարեպա չեն սահագենտոշի, միղեպա չաբարեպիս սախիտա, սեստավլի լիկրամ, թերիրանատ է տերիտորի ասետուկա, սեստավլի լիկրամ, սամմամու թիկեկմեպա մոտ կարգի կարգի ոեղթերի ասետուկա Այս այնտերես ու արա պոտենցիալի ակս
ერუშეთის პარკს, თქვა, რითი იქნება ერუშეთის პარკის ნიშა დამახასიათებელი, ასე თქვა, რა შესთავაზებს ტურისტებს, გარდა იმისა, რომ თქვა, მოეწყობა ბილიკები, თუ იგეგმება, თქვა, რაიმე სხვა ატრაქციების მოწყობა, ან რაიმე ღონისძიება თუ გაიმართება, მოკლედ, აი, რას გულისხმობ, თქვა, ეროვნული პარკის განვითარების ეს პერსპექტივას, როგორ ხედავს სააგენტო? ნათქვამი დღეს საქართველოში 21 ადმინისტრაცია დაცული ტერიტორიების, მათ შორის ჩვენი ადმინისტრაციაც, ну, ახალშობილია, ესე ვთქვათ, და საქართველოს ბუნება მოიხსენება ყველას, როგორი მდიდარია, ეს ფისაჩქარია, ესე ვთქვათ, და მართლაც მოულა და პატრონობა ჭირდება. აღნიშნულ ტერიტორიაზე გავრცელებული გვაქვს უნიკალური სახეობის სახეობრივი შემადგენლობის ტყებუჩქნარი, ასევე ბალახეული თანასაზოგადოება, მაგალითად როგორცა სამხრეთ კავკასიური ტიპის ნაძვნარი, ნაძვნარსოჭნარი, მუხა, არყი, რაც ჩვენ ტერიტორიაზე არსებულია, და ასევე ზუმტოვარდა სახეობები გვაქვს, მურადათვი, ევრაზიული ფოცხვერი, არჩვი. როგორც ვიცი, ზოგიერთი მათგანი თითო ნუსხაშიც არის შეტანილი, ხო? როგორც ვიცი, აი, ერთ-ერთი იდეა, ვთქვათ, რატომაც ამოვიდა ეს ეროვნული პარკის შექმნის იდეა, რომ დაცულიყო, ყოფილიყო თითო ნუსხაში და გლობალურ თითო ნუსხაში შესული ენდემური ჯიშები, როგორც ფლორა, ისე ფაუნა. კი ბატონო, ესეთი გლობალურ თითო ნუსხაში არის შესული, აქამდე მეც არ ვიცოდი და ძალიან გამახარდა. ესეთი ძუნკოვარია წელტყავა. ეს სახეობის ისა ცხოველია და გლობალურ თითო ნუსხის ქვეშ ყოფი საშუალების ქვეშ არის, ანუ გადაშენების პირასაც ესე თქო. ხო, ასევე გვაქვს შველი, გარეული ღორი. საინტერესოა, თქვათ, თუ არის შესწავლილი ამ ცხოველების მაგალითად საცხოვრებელი არეალი და თუ იგეგმება, თქვათ, ის რომ ამ არეალზე მოხდეს რაიმე ტურისტული ობიექტების განთავსება, თუ ეს იქნება სწორად ჩაკეტილი სივრცე, სადაც მოხდება ამ არეალის დაცვა ადგილზე მოსული ვიზიტორებისგან, რათა არ მოხდეს, ასე ვთქვათ, ბუნებრივ გარემოში გარემოს ხელყოფა. თუ არის ამ ხრივ რაიმე ხედვა სააგენტოს ხრიდან? სულ ახლა ხარს, ანუ დავუმატა ესეთი სტატია, ჩვენ თანამშრომელია ბუნებრივი რესურსების სპეციალისტი. დიახ. რომელსაც დაევალება ამ ყველაფრის შესწავლა, მოკვლევა, რაოდენობა ცხოველების, ნუ რაოდენობის ცხოველი გადაადგილება, დათვლა ამ ყველაფრისა და აღრიცხვა. მოკლედ, ასე ვთქვათ, ფეხსი დავს ახლა ამჟამად ეს სამსახური და სამომავლოდ უფრო და უფრო საინტერესო და უფრო მეტი ინფორმაციის მოწელი იქნება. ბატონო გზა, როგორც ვიცი, აი, ეს ერუშეთის პარკის ტერიტორია ასევე გვერდსაულის არაერთ დასახლებულ პუნქტს, ამ შემთხვევაში აი სოფლები, რომლებიც არის საზღვარზე, და საუბარი იყო, რომ ეს სოფლები იქნება, ასე ვთქვათ, გარე ზონები, რომლებიც პარკის მუშაობას ხელშეუწყობს და ასევე პარკის მუშაობა შეუწყობს ამ სოფლების განვითარებას ხელს. აი, როგორ ხედავთ, თქვა, რაში დაეხმარება ეროვნული პარკის არსებობა გაშემო არსებულ სოფლებს, თქვა, ეს იქნება ეკონომიკური განვითარება, ტურისტების მოზიდვა, თუ აი რა კუთხით ხედავთ ამ გარეული დამხმარე ზონების განვითარების პერსპექტივას? კი ბატონო, გაშემო სოფელი, ესე იგი ჩვენ ყველა სოფელთან ხონდა, ანუ ბუნებრივთან შეხვედრა, ესაზღვრება ეროვნულ პარკს, სოფელი აბატხევი, მინაძე, ნუსხი, პატარა პამადი, საძელი, ურაველი, წყალთბილა და ხეოთი. თითქმის ყველა ბუნებრივთან ხონდა შეხვედრა, მოსახლეობასთანაც, რა თქმა უნდა, მოვიწვიეთ შეხვედრაზე მოსახლეობას და ну რაღაცა გარკვეულმა ნაწილმა უკმაყოფილებაც გამოთქვა შეფასთან დაკავშირებით, მაგრამ საუბრის შედეგად რო გავარკვიეთ, რა ხდება, რატო უნდა ჩამოყალიბდეს, რატო უნდა შეიქმნას, ისთვის იქნება,
ბევრი გაგებით მოიკიდა ამ ყველაფერს და ანუ თუნდაც ტურისტული თვალსაზრისით ძალიან ბევრი საოჯახო სასტუმრო შეიძლება შეიქმნას და ერთ-ერთი შემოსავლის წყარო გახდეს იმ სოფლებს და რომელიც ესაზღვრება ჩვენ ეროვნულ პარკს. ასე ის პროდუქცია, რომელსაც მზადდება ის დოლათი, რომელიც ამ სოფლებში იქნება გლეხის მიერ წარმოშენილი იქნება და მოკლედ არის ისეთი კარგი პროექტები, რომელიც ხელშეუწყობს გავითარებას. აი საინტერესოა მაგალითად გარშემოარსებული სოფლები, რომლებიც ამ ტერიტორიაზე არსებული მიწებიდან მიწებს იყენებენ როგორც საძოვრებად, თქვა თუ შეექმნათ რაიმე ასე ვთქვათ დაბრკოლება ან შეზღუდვა იქ მცხოვრებ ადამიანებს პარკის შექმნის შემთხვევაში, რაც უკვე გვაქვს ფაქტობრივად შექმნილი პარკი და განვითარების ეტაპზე არის. კი ბატონო, მოგახსენებ პირველი ასე ვთქვათ პრობლემად მიაჩნდათ ზუსტად საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ, საძოვრებთან დაკავშირებით, სათიბებთან დაკავშირებით. აქამდე სარგებლობდნენ ტრადიციული გამოყენების ზონები, აქვს ყველა სოფელს თავისი ზონა აქვს და ამჟამად ჩვენთან, რადგან ეს ფართები საძოვარი იქნება თუ სათიბი იქნება, გადმოვიდა ეროვნული პარკის ტერიტორიაზე, არანაირი ხელშეშლა არ ექნება პირიქით. ჩვენ ყველანაირად ხელშეუწყობთ, პრივილეგირებული იქნება ის სოფელი და ის მოსახლეობა, რომლებიც სარგებლობდნენ აქამდე, თუმცა ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია იჯარა რომ გააკეთოს და იჯარის სარგებლოს და პირველ რიგში პრივილეგირებული იქნება ეს სოფლები, რომლებიც აქამდე სარგებლობდნენ, იგივე ხეთყის მერქნით სარგებლობა და ასევე საძოვრებით და სათიბებით. საინტერესოა თუ იქნება რაიმე ტარიფი, თქვა იმისთვის, რომ ისარგებლონ გარკვეული მომსახურებებით ეროვნული პარკის ვიზიტორებმა. თუ არის ეს უკვე დადგენილი და თუ არის თვადის მომსახურებები, რასაც თქვენ გაუწევთ, რასაც ექნება ასე ვთქვათ ჯერჯერობით ამაზე ვიზიტორთა ცენტრი ჯერჯერ არა გვაქვს, თუმცა მომავალი წლიდან იგეგმება ვიზიტორთა ცენტრი და სპეციალისტის გოყოლება და ეს ყველაფერი სამომავლო გეგმებში ვარ, ასე ვთქვათ რა, რა ძეგლებია თამაზე. მადლობა. და ბოლო კითხვა იქნება, აი რა გეგმები გაქვთ 2022 წელში, უნაველო და თუ არა უკვე პარკის ასე ვთქვათ ოფიციალურ გახსნას, თუ ეს იქნება შემდეგ შედარებით შორეულ მომავალში, აი შემდეგი წლის გეგმები რომ მოგყვეთ, რას გეგმავს აგენტვა შემთხვევაში? კი ბატონო, ჩვენ ყველა ადმინისტრაცია მომავალი წლის გეგმას იმასთან ვისახავთ, დასახული გვაქვს უკვე სამომავლო გეგმები. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაცვა, პრევენციული ზონები გატარდება ხანძარსაწინააღმდეგო საშუალებების შეძენა და ასე ვთქვათ აღჭურვა. იგეგმება ბილიკების სატურიზმო ბილიკების დაგეგმარება, შესწავლა, საცეცხლურები იქნება, იქ მოსასვენებელი ადგილები იქნება შერჩეული და უბრალოდ ძალიან საკმაოდ ისეთი გეგმები გვაქვს მომავალი წლიდან დაგეგმილი. ძალიან კარგი. ანუ ბატონო, ნუგზარ ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობდით სამცხე-ჯავახეთში ახლად შექმნილ ეროვნულ პარკზე, ერუშეთის ეროვნულ პარკზე, რა გეგმები აქვს ადგილობრივ ადმინისტრაციას პარკის განსავითარებლად, როდის ეწვევიან მომავალში ვიზიტორები ამ პარკს და ასე ვთქვათ რა სანახავები და მომსახურებები დახვდებათ ადგილზე. ამ საკითხებზე ვისაუბრებ ჩვენ გვერდებოდა ერუშეთის ეროვნული პარკის დირექტორი ნუგზარ ხუციშვილი. მადლობა ბატონო ნუგზარ კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის. და აქვე ჩვენს მაყურებელს დიახ ნახვამდის სიამოვნებით. ანუ და აქვე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ შემოგიერთდებით მომდენო კვირას ახალი თემით ნახვამდის.